Paso, მეგობრებო. Ჩვენი ბედქრული ქვეყნის მართლმა რეჟიმმა არამარტო შემოაღობია საქართველოს ოკუპანტებს, არამედ მთელი ჩვენი სტრატეგიული სიმდიდრე, ეკონომიკური სიმაღლეები და ბიზნესი ხელში ჩაუგდო პუტინის რუს ოლიგარქიას. როგორც კი არჩეული იქნება ახალი პარლამენტი და ჩვენ გავისტუმრებთ ივანიშვილის სატელიტურ პუტინისტურ რეჟიმს, მიღებული იქნება კანონი, რომლის თანახმადაც კრემლის ოლიგარქიას აეკრძალება საქართველოში ბიზნესის წარმოება და ჩვენი სუვერენიტეტის წინააღმდეგ მუშაობა. თუ მოსკოვს სურს ჩვენთან ეკონომიკური თანამშრომლობა, ბიზნესის განვითარება, მაშინ გაუქმნოს სავიზო რეჟიმი და გახსნა ხალხისათვის უზარმაზარი ეკონომიკური სივრცე რუსეთისა, რომლის შენარჩუნებაში ქართველებმა შეიტანეს გადამწყვეტი წვლილი, მათ შორის მილიონობით ადამიანის სისხლის ფასად, და დღეს ეს ბაზარი დაკავებული აქვს ყველას ჩვენს გარდა და აი ამ ოლიგარქიას, რომლებიც ეზიდებიან აქედან მილიარდებს და არიან პრაქტიკულად პუტინის ჯარისკაცები იმ საქმეში, რომ საჭიროების შემთხვევაში მოახდინონ სრულ ეკონომიკურ და ფინანსურ ბლოკირებას ჩვენი ქვეყნისა. დღეს რუსი ოლიგარქატის ხელშია საქართველოს ბანკები, ენერგეტიკა, ელექტროსისტემა, მშენებლობა, ტრანსპორტი, უძრავი ქონება. საკმარისი აღინიშნოს, რომ 2013 წელს საქართველოში 13 რუსული კომპანია გახლდათ რეგისტრირებული. დღეს 208 მათი რაოდენობა, რომლებმაც ბოლო წლებში მოიგეს 213 სახელმწიფო ტენდერი რამდენიმე ასეული მილიონი დოლარით. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოაქციეს თავიანთ ანგარიშებზე ოფშორებში, პეტერბურგსა და მოსკოვში. ამ თანხებიდან არც არც უსარგებლია, არც პენსიონერს, არც სოციალურ დაუცველს, არც ავანთობს, არც ახალგაზრდას. აი ასე გაატანა ივანიშვილმა რუს ყვავყორნებს, ოლიგარქას, პუტინისას, ჩვენი ქვეყნის არამარტო მიწები, მამული და ფუძე, არამედ ჩვენი ეკონომიკა და დამერწმუნეთ, ადრე თუ გვიან ოკუპანტი ჯარისკაცები და ოფიცრები საქართველოს დატოვებენ, მაგრამ აი ამათ ეხლავე უნდა გამოუცხადოს ისეთი ბრძოლა, რომ შეწყდეს ოლიგარქიის, პუტინის ოლიგარქიის თარეში ჩვენს ქვეყანაში, სამდე შემთხვევაში, კერძო საკუთრებას და მათ მიერ ხელში შარდებულ ეკონომიკურ სიმაღლეებს დიდხანს ვერ მოიცილებთ თავიდან. აგერ მინდა ეხლა ზოგიერთი წარმოგიდგინოთ, აგერ გახლავთ ლუშკოვი, მოსკოვის ექს მერი, რომელიც დაუძინებელი მტერი გახდა საქართველოსი, უცხოელი მილიარდერი ბიზნესმენი, სოსო ორჯონიკიძის ბიზნეს პარტნიორი. ორივეს საქართველოში შავი ზღვიდან დაწყებული აგერ კინგ დავიდის დიდი მსხვილი ლუქს კომპლექსით დამთავრებული სრული ხელშეწყობა აქვთ იმისათვის, რომ ყველაფერი გააკეთოთ. რაც სულ ჩვენ საწინააღმდეგო და თავის სასარგებლოდ. მე მინდა აგერ წარმოგვიდგინოთ ოთარ არშმა, პუტინის მოადგილე ეძინაია რუსეთში, გოსდუმის კომიტეტის თავმჯდომარე, არძიმბას კონსულტანტი ომის დროს და მთავარი ფულის ჩამომტანი მოსკოვიდან აფხაზური აბსოლუტური ფორმირებებისათვის, რომლებმაც ცხრებები დააჭრეს ჩვენს ხალხს თავები. აი ამ არშმას უზარმაზარი ბიზნესი აქვს ბათუმში, მისია სასტუმრო კოლიზეი მარინა და კიდე უამრავი მიწის ნაკვეთები და უძრავი ქონება. აი მეტი ახლა მკითხება, აგერ მაგაც არის კალაძის ბიზნეს პარტნიორი, რომელმაც ხელში ჩაიგდო თბილისის გაზით მომარაგების, სამარშრუტო ბიზნესის და სხვა უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური სფეროს სიმაღლეები. აგერ აქვე მინდა წარმოვიდგინოთ, ეს გახლავთ სომხიშვილი, მილიარდერი, რუსეთის ფსბ-ს წარმომადგენელი, რომელსაც საქართველოში ფარულად გაფორმებული აქვს ბიზნესის სტრატეგიული დარგები, აგერ მიხეილ მირილაშვილი, ცნობილი საერთაშორისო კრიმინალი, მილიარდერი, კაზინოების ბიზნესი. სწორედ ჩვენი კაზინოებიდან ბოლო პერიოდში 13 მილიარდია გადარიცხული და გათეთრებული მაკაოში
Las Vegas'a da sva sakazino dedakalakebshi ay Ivanishvili's partneri Mirilashvili roitsnobdes Friedman. Friedman-i Rusi oligarki. Misia elektrosistemebi. Misia Borjomi, Likani, Bakuriani, mineraluri tsqlebi o umsulesi kompaniebi. Karchava რომელიც პირდაპირ რუსეთიდან არის მოგზაური, რომ ანაკლია ჩაიგდოს ხელში. ანაკლია და რუსეთს უპატაკოს აი ამ მარცვლოვანი პორტის დაუფლება. აგერ ცნობილი კრიმინალი მილიარდერი. აგერ ჩაიძე ძმები, ჩაიძეები ღვინის და ალკოჰოლის სფერო, რომლებიც ფლობენ მთელი ჩვენი სასმელებისა და კახეთის ვენახების უზარმაზარ სივრცეებს ივანიშვილის პარტნიორები, რა თქმა უნდა. შარანგია. Şarangiyeli, zmebi şarangiyeli. İmdonaze gatav xedne, rom kazino tsamoçimes sapatriarkodan 2 metrşi. Meti krexeloba, meti tavxedoba ver tsaromedgene da sapatriarko isia gachumebuli da gakuchebuli. Ro zalyan did dechobs itsvs mati aseti mezobluri shekhmatkvileba. Sirtsvilias qolapeli. Ai am zmebisa restoranebi, taksebi აზინოები და კიდევ სხვა დარგები, რომელიც შუმოდ გაიგონეს. ხო, ეს მირილაშვილი და ეს ეს ჩაიძია, ხო, ეს ჩაიძია, ეს ძმებჩოვრები. ანუ რა შეიძლება ვითხრათ? აი საქართველოს ასე ვთქვათ, ნეორჯონიკიძეები, საქართველოს მოოკუპირებელი გვარდია ოლიგარქიული, აი ესენია მეგობრებო. Ეს ჯარი და ესენი ეს დამატება. ანუ სარეზერვო მეხუთე კოლონა პუტინს ქართულ ეკონომიკაში უკვე შემოშვებული ყავს, ისინი აქტიურად მოქმედებენ. ჩვენ რამდენიმე თვეში ამას გრიას და პარტას დავამთავროთ. ვიმეორებ, თუ რუსეთს და კრემლის ხელმძღვანელობას სურს საქართველოსთან მეგობრული ურთიერთობა, ეკონომიკური თანამშრომლობის გაშლა, ადამიანებს შორის კონტაქტი, სახალხო დიპლომატია, გააუქმოს სავიზო რეჟიმი. Da misse saşoluva kahel gles, imerel mençuanides, guru daçareli mecitruses, gavidne rusetis bazarze, im bazarze romelis mati cina prebi şenar çunle guli da mopo evrede. Otxasi atasi bi meore, kartveli çatua Evropis tepepşi, meore sopuyo omiz duros, yeni satüstro ruseti kadar çeneli bo, faşizmi sapkes, da Hitler's madda nargayi getebina mati tkavizden, kertatmanevi de xelçan tebina. ეს არის ოფიციალური სტატისტიკა. აღარაფერს ვამბობ ქართველების შექმნილ რუსულ იმპერიაზე. ქართველები შექმნილი, აღარმენა და გვარები დაასახელებენ. თუ ყირგიზ და ყაზახს და ჩინელს აქვს უფლება, რომ რუსეთის ბაზარზე თავისი ცილი მოითხოვოს, ჩვენ ყველაზე მეტი უფლება გვაქვს. ამიტომ ოლიგარქებმა კი არ ითანამშრომლონ, დამატკერ უნდა გაიტანონ უინო და ყურძენო. კახელმა მიხომ უნდა გაიტანოს, ქართველმა მიტყვამ, იმერებმა ზუკომ და ასე შემდეგ. აი ეს იქნება თანამშრომლობა ხალხებს შორის. ბატონო შალვა, სხვა საკითხზე მინდა კითხოთ, ხო ოცნება მაჯორიტარებს ასახელებს. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? იქნებიან თუ არა ახალი სახლები, თუ აქცენტი ისევ ზოგადრები? საერთოდ დაგზავნის დღის გამოცხადება მიცვალებულისთვის არაფერს არ ცვლის. ასე შემიძლია შევაფასოთ ხვალინდელი მიცვალებულთა შეკრება ქართული ოცნების ოფისში. Albert Mikhail Gabrielis წარადგენს თავარი ამ კანდიდატურას და წარმატებას უსურვებთ იმ გზაზე, რომელსაც ისინი ადგენენ, ეს არის ისტორიული და პოლიტიკური მოსავალი. რა შეეხება ოპოზიციის გეგმებს, თქვენი კანდიდატურა წარმოგიდგენია თუ არა მაჟორიტარი? აუ, ორი წამლო გამოიჩინა. წარმოგიდგენიათ? გასახლებული ვარ. დაზალავში მაჟორიტარი და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ოცნების სახსენებელი გამოიწვას. Samudamu, da matin zgavsu.